თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიომ სმენელთა მოსაზრებები გადაცემაში „ტროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად. Გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი, თქვენ უსმენ და უყურებთ გადაცემას „დროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად. რუსეთ-უკრაინის ომი, საქართველო, როგორ აფასებენ კიევში მებრძოლი ქართველები პარლამენტის თავმჯდომარის პასუხს ბუჩაში ჩასვლასთან დაკავშირებით? ევროკავშირში გაწევრიანებისათვის საჭირო კითხვა არის საქართველოს წევრობის რა შანსები აქვს ქვეყანას, რა იქნება ბრიუსელის ოფიციალური პასუხი? პრემიერის თქმით საქართველოში მეორე ფრონტი არ იქნება, ამას ხელი სუფლება არ დაუშვებს. რა მოლოდინები არსებობს თავრობის მეთაურის განცხადებებთან დაკავშირებით? დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან, საინტერესო ეთერი გვაქვს, ბატონი კახა ბასილია, უკრაინიდან ჩაგვერთვება ქართული ლეგიონის სპორტული განყოფილების უფროსი, ხოლო სტუდიაში უფლება დამცველი დავით ლორია იქნება წარმოდგენილი. ბატონი კახა არის ხაზზე, როგორც მაცნობებენ, და ის ახლა პირდაპირ ეთერში მოგვახსენებს, რა სიტუაცია არის ამ დროისათვის. როგორც მაცნობებენ, არის რაღაც ტექნიკური პრობლემა კიევთან კავშირისას. მანამდე მე წარმოგიდგენ ჩვენ სტუმარს, უფლებამდამცველ დავით ლორიას. ბატონ დავით, მადლობა რომ მოგზანდით სტუდიაში. მოდით დავიწყოთ, ვიდრე ბატონი კახა შემოგვიერთდება. რუსეთ-უკრაინის ომი და საქართველო ბუჩაში ჩასვლისა და უკრაინაში ჩასვლისაკენ მოუწოდებენ პარლამენტის თავმჯდომარეს და მართველ გუნდს, უკრაინის ოფიციოზი და ასევე საქართველოს ხელისუფლების გარდა ქართული ოპოზიციაც, საქართველოს ხელისუფლებას ქართული ოპოზიციაც. თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით, რამოდენიმე ვერსია გაჟღერდა, ჯერ ბატონი პაპუაშვილი იყო ცუდად, ხოლო შემდეგ ასე ვთქვათ გაჟღერდა, ასე ვთქვათ ერთგვარი ულტიმატუმები თუ არა პირობები, რომ თუ უკრაინის მხარე უკან წაიღებს ბრალდებებს კონტრაბანდისტულ ხვრელებთან დაკავშირებით, მაშინ ჩავა მართველი პარტიის დელეგაცია უკრაინაში. რას ფიქრობთ თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. რა შეეხება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მიმართ ამ მოწვევის გამოგზავნას, აქ ცოტა გაუგებარია და არათანმიმდევრულია უკრაინის ხელისუფლების პოლიტიკა საქართველოს მიმართებაში, საქართველოს ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ როდესაც ერთი მთელი დღეების განმავლობაში, ანუ დაახლოებით 3-4 დღის განმავლობაში ისმის, თუ ერთი კვირის განმავლობაში ისმის ბრალდება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ხელისუფლება ხელს უწყობს რუსეთში კონტრაბანდის გზით და კონტრაბანდით იარაღის შეტანა და სხვა და სხვა საბრძოლო მასალების საქართველოდან რუსეთში შეტანაზე, და ამის შემდეგ, როდესაც უკვე რაღაც, როგორც გითხარით, არათანმიმდევრულია, როდესაც ბრალდდებ ამ ხელა უმძიმეს დანაშაულში და შემდეგ ეპატიჟები, რა არის ამ ყველაფრის მიზანი? ჯერ ბრალდებების მიზანი რა არის და მერე ამ დაპატიჟების მიზანი რა არის? ეხა ბრალდებას უნდა ახდეს შესაბამისი მტკიცებულებები და არგუმენტები, ხო? სხვა შემთხვევაში ბრალდება ჩაითვლება ცივისამებლურ განცხადებაში. ცივისამებლური განცხადების მიზანი ზოგადად არის ვის მიმართაც არ უნდა იყოს, გინდ ხელისუფლების მიმართ, გინდ კონკრეტულად ერთი ადამიანის მიმართ, ეს არის სახელის გატეხვა და ეს არის ზიანის მიყენება გარკვეული პოლიტიკური მოცემულობით, რომელიც მოცემულებას დღეს საქართველოს აქვს ევროკავშირთან და დასავლეთ ქვეყნებთან, ხო? ყველას მოიხსენება, რომ საქართველოს ხელისუფლება არჩევანი არის საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობით მოსული ხელისუფლება არის, ხო? ხელისუფლებას აქ პოლიტიკა დასავლურ ორიენტაციაზე, ხო? ამის აქედან გამომდინარე, როდესაც შენ ასეთ ბრალდებებს უყენებ საქართველოს, ეს არის ქართველი იმ ამომრჩევლების წინააღმდეგ მიმართული კამპანია და ეს ცივისამებლური კამპანია, რომელიც ექვემდებარება ევროკავშირთან, ევროსაბჭოსთან, დასავლურ ქვეყნებთან, ნატოსთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან სახელის გატეხვა, ხო? აი ამ პოლიტიკით, ამ პოლიტიკის მიზანი რა არის? ამ პოლიტიკის მიზანი არის ის, რომ საქართველომ ვერ
საქართველოს ხელისუფლებამ ვერ განახორციელოს ის დაგეგმილი ღონისძიებები, ის დაგეგმილი პოლიტიკა, რომელიც აქვს დასავლურ ქვეყნების მიმართ. Ეს არის საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ მიმართული კამპანია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ქვეყანა ვერ შეიყვანოს ევროკავშირში და დაუშვათ მე ძალიან ეჭვმიპარება, ნუ დღევანდელი მდგომარეობით კი არა და წლების განმავლობაში ვისმენთ მხოლოდ დაპირებებს, ეს უკვე ცალკე საკითხია, მაგრამ მცდელობა არის სახელის გატეხვა. ამის შემდეგ, როდესაც ის ეპატიჟება, ცოტა რაღაც ირონიული სახე ეძლევა ამ ყველაფერს და რაღაც ცინიკური დამოკიდებულება არის საქართველოს ხელისუფლების მიმართ, უკრაინის ხელისუფლების, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ კონტრაბანდაში ადანაშაულებ და მეორე მეორე ხაზე გასწორეთ კადრი თუ შეიძლება. Bătăni ca ha Basilia cu ascaze, rtuliari su cu albatiset locația ziarom tehnicurat sot artiști. Tiah, mi-am gândit, am obțurat la gaveții, mă cure, tkvenski tkva spasuhi, da, mă cure belma ces, si se dați sot artiști. Anu tkveni argumente biari, si mașirom, dgomare opsi mașirom ucrainis, mhare, esari cinicuri, esari cinicuri, ganscade, va cara uitari. Homagram, mi se vrea lura, actra ime sa puzule bi matcon, ai bătăni ca hari, scaze gava cele tkventa sau bars, bătăni ca ha gesmi. Ce-mi ia, ia. Mogesal mai bici. Vaton ca haram dgomare oba am momentist tu ischiev și madlobarom gamobzandit. Hazeda, viciciot artuli, ardat gritit reftul de ba este tema. Rasit, uit, zalian activura dat gasa cartoloși, bucea și da an sai nebisme locația ze Ucraina și cartuli heli suplebi ce am osulis tema. Tumce am artuli gundis lidere pe ați hade beru vidre ucan arzai reps Ucrainis pare taviant. Când hade beru sisini asat cu atât și urat copilat gznoben, tau da arceaulen. Rasit, odit ma. Mogesalme bitu pierd scolisa de a xeva chamo devsi interviu swazlevdi. Asta televizia pola da interese boli ert da igiueti. No telip soplio rutsa esi activurat a charturi da activurat xar suchers. Ucrainul taurobas. Ratom gat sakartvelos tauroba aiseti pasiv dgomareo bashia. Aia interese dar vici ko pasuhi ratkhovda me vitsav chven ხელისუფლებას ვიჩერებთ ჩვენ ქვეყანას, ეხლა ჩვენ სახში უნდა ვიჩხუბოთ ერთმანეთში და ერთმანეთში უნდა ვიკამათოთ, თორე ქვეყნის გარეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩვენი ქვეყნის ინტერესები უნდა წარმოვაჩინოთ. Და ამიტომ რაღაც ჩვენ სახში და ქართული ტელევიზიისთვის საუბრობთ, ამიტომ გეტყვით ერთს, რომ რა თქმა უნდა, ცუდად იქცევა. ეს არის რა არის, პოლიტიკა არის, ვინც საბრძოლო ხელოვნება იცის, ან რაღაცა წაუკითხია, სუნძი მაინც წაუკითხია, ან რაღაცა დღეში უჩხუბია. როცა ჩემ მეგობარს ემენ, ხომ ჩემ მეგობარზე მე რაც გინდა ნაწყენი ვიყო, ჯერ მე მას დავეხმარები. ეს მე უბრალოდ აი ამათვა ქუჩაც არ იციან, უბრალოდ ქუჩაში მაინც რო ეჩხუბათ, ერთხელ მაინც ხო მიხვდებოდე, რომ მე ჩემ მეგობარს რაც გინდა ნაწყენი ვიყო, მას თუ ვიღაცა ცემს, ხო მე ჯერ დავეხმარები. Ან გავაშველებ, ან რაღაცას ვიზამ და მე დავიწყებ მასთან საქმის გარჩევას. ოღონდ ეს არის აი ჩაულებრივი, ამ ხარს აი სადღაც არ ვიცი, სად გაიზარდე, რომელ სოფელში გაიზარდე, აი ქუჩაში გამოსულიყო, ან ფეხბურთი ეტამოსად, ან ეჩხუბად და ესეთი ელემენტარული რაღაცები აღარ ექნებოდა სადავოდ. Ეს არის ჩაულებრივი რუსული პოლიტიკა, რომ ნელ-ნელა მიაჩვორონ, ხალხი მიაჩვორონ, აი ჩვენ არ ვაღიზიანებ, ჩვენ არ გვინდა ომი. Ovi mesarmida, da, kiši kiara, rako. Aba rogor unda davikmarot megobars. Artsmemida, omida, artsmemida. Ai, kitkva dagisvat, gadatsebis tumarva, ro megobars rogor unda davikmarot tu archavertvebit, razgulismot omis chartvas. Ai, daushvat kuchuri magaliti avighet, rogorc, no, teli chveni tskhovreba, kha satskisi periodi qolas aqs, gamodivart kuchashi, garet gamodivart, sakhedan rodsas garet gamodivart, vidzent megobrebs da megobrebis gamo bevrames vaketebt. Da, tu imas argulismot, rom, megobris gamo, arve, schwas, veci, hubot, ais, ram, hri, ambobs, batonica, haromesat, pato, eu simas, da, sto repimitorom, rogor spito, ambobs, da, se tia da meni, da, spune, bolo, zalian, beuriarov, sakatos, interesepsicaus, aka, kide, șeile, bat, zalian, beuri, vila, parakot, da, ușuat, magram. Ako ešte v koši vidíca ma si pro pikrops, raj guli sme baro, aj megobars verda echmar, aj čamo to hlo, dram deni me nize zikura, ritic verda echmar, a sakatolom da ušut. Oni ar kujda. Ekla, džel ti rada chvareba, ama tekla, čuen, jarak sver ga ugzavlida, ara peri ara guz.
უბრალოდ პარლამენტის თავმჯდომარე იქნება თუ პრემიერ-მინისტრი იქნება თუ ჯანდაცვის მინისტრი იქნება თუ ვიღაცა ჩამოდი და დაელაპარაკე, მოეფერე რაღაცა იმასკენი რა თქვილი სიტყვა უთხარი, ხარდაჭერა გამოუჩინე. 1000 რაღაცა შეგვიძლია ჩვენ გავუკეთოთ ხო აი მხარს. უბრალოდ დაელაპარაკე კონტაქტზე. იგივე მე კახი კალაძეს მაგათ პატრისაცო, კაი ბიჭია, ყველანაირად ხო. აქ ცხოვრობ, მე აქ ინსტიტუტი დავამთავრე და მოვალე თუ ამ ხართან ერთად ვიდგე. ჩამოდი უბრალოდ ერთი კვირა იყავი ამასთან, დადექი კრიჩკოსთან ერთად. ელემენტარულ რაღაცებზე საუბრობ, ხო გეუბნები? ჩემი მეგობარი როცა რაღაცა იმაშია, ხო მე შეიძლება არ დაუდგე იქ ახლა იარაღით ხელში, მაგრამ ესეთი ელემენტარული რაღაცეები თავისუფლად შეუძლია, ხო ჩამოვიდეს კალაძე, დაждდეს ახლა კრიჩკოსთან ერთად. აი წამოდი რამდენი ის იქ პრემიერ-მინისტრი ჩამოვიდა, იმ ხალხ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ჩამოვიდა. ბორი ჯონსონი, კი ბატონ. ხო, ხო არაფერი ხო რა იყო, არაფერი საშიშროება არ იყო. ჩამოვიდეს ესეთი, ხო თუ მაინდამაინც ჩვენ პრემიერს არ უნდა ჩამოსვლა და რაღაცა კომპლექსები აქვს. კალაძე ჩამოვიდეს, თავდაცვის მინისტრი ჩამოვიდეს, რა არაფერი დაელაპარაკოს, მოეფეროს რაღაცა იმასაც ხარდაჭერა აღმოუჩინოს. აი ამ სიტყვიერი ხარდაჭერა გასაგებია პატივცემულო, გასაგებია თქვენი გულისტკივილიც, გასაგებია საყვეტურიც კი. მე ბოდიში უბრალოდ შევედი, ისა ძალიან ისეთ კარგად საუბრობს. როდესაც საქართველოს ხელისუფლების მიმართ აი ამდენ პრეტენზიას ვაჟღერებთ და აი ასეთ გულისტკივილს გამოთქვამთ, რომ საქართველოს ხელისუფლება სათანადოდ არ უდგას უკრაინას გვერდით და ჩვენ ამ ომში ჩართვას გამოვრიცხავთ, როგორ აფასებთ და როგორ მიმართავთ თქვენ თვითონ უკრაინის ხელისუფლებას, რომლების წარმომადგენლები თვითონ დაჟინებით ითხოვენ საქართველოს ჩართვას რუსეთის წინააღმდეგ და დაკარგული ტერიტორიების დაბრუნების მიზნით ჩართვას რუსეთის წინააღმდეგ და ამით რუსეთის სამხედრო ესე იგი შეიარაღება, ჯარები განაწილდება საქართველოს წინააღმდეგ და ამით შეუმსუბუქდება უკრაინას ომში რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. ამ თქვენ თუ გაქვთ უკრაინის ხელისუფლების აი ამ წარმომადგენლების მიმართ პრეტენზია და გულისტკივილს თუ გამოთქვამთ, რომ დაჟინებით ითხოვენ იგივე უშიშროების რასთან დაკავშირებით საქართველოს ჩართვა რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში? არავინ არ ამბობს ამას ოფიციალურ დონეზე. ეს იყო დანილოვის განცხადება, რომ ეხლა ისეთი პერიოდია, ვიცი დანილოვზე საუბრობ თქვენ, რომელიც ერთი რუსული და სხვადასხვა პარლამენტის წევრები ეხლა იქნება. კი, არა, რამოდენიმე პარლამენტარები ბატონ დავით, ერთი დავაკონკრეტე საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ პრეტენზიები გასაგებია, იქაც ხო არიან ადამიანები, პარლამენტის წევრები, ორჩარენკო და კიდევ სხვები, ხო? კი ბატონო, ბატონ კახაზე ხამდენი თუ არა დავასრულებინოთ და შემდეგ უკვე კიდე ბატონ კახა განავრცეთ ეს თემა და ისევ გიმეორებთ ეხლა ვიღაცა პოლიტიკოსი აქ რაღაცა თავის აზრს დააფიქსირებს, ხო? ეს გესმით ეხლა თქვენ ხო განათლებული ხალხი, ეს ხო გესმით, რომ ეს არ არის უკრაინის ხელისუფლების პოზიცია, ხო? ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკოსის პოზიცია, რომელსაც აქვს თავისი აზრი, ხო გესმით? ეს არის ჩვეულებრივი რაღაცა, ეს აი ეხლა ვის პოლიტიკაში ერკვევა იმათ ესმის, რომ ნებისმიერ პოლიტიკოსს აქვს თავისი აზრი და მას შეუძლია დააფიქსიროს თავისი აზრი, ხო? ზოგს ესე მიაჩნია, ზოგს ისე მიაჩნია, ხო? ამას არ ვიცებ რა ეს აზრი. ო მე არ მომისმენია, რომ უკრაინის ხელისუფლებას რაღაცა ამდაგვარი ერთქვას, რომ მიდი და შევარდით აფხაზეთში. მე ესეთი რამე არ მომისმენია, მართალი გითხრათ, რომ საიდან მოიტანეთ, არ ვიცი ხო. და დანარჩენი მე ისევ გიმეორებ, რომ უკრაინის ხელისუფლება ჩვენდამე არის განწყობილი, აი ძალიან დადებითად. ამნაირი აი დამოკიდებულება, რაც ქართველების მიმართ არის, არავის მიმართ არა, ხო გეუბნები? ამაზე წყდება გული. დანარჩენი ესა პოლიტიკოსების საქმე. ჩამოვიდეს პრემიერ-მინისტრი, ჩამოვიდეს ნებისმიერი ჩვენი პოლიტიკოსი, ვისაც აქვს უფლება დაილაპარაკოს, მოილაპარაკოს. დღეს არის მართლაც ყველაზე კარგი შანსი არის, რომ ის იგრევა, იმპერია დაიგრევა, რუსეთის იმპერია დაიგრევა, დამერწმუნდეთ. ის დრო არის, რომ ჩვენ ვიფიქროთ რაღაც ფორმებზე. აფხაზეთი დასაბრუნებელია, ეხლა ტკბილად იქნება, რა თქმა უნდა, ომი არავის არ გვინდა, ხო, მაგრამ დღეს ჩვენ თუ მოემზადებით ომი, სუნცი წაიკითხო, ხო, თუ არ გინდა ომი მოემზადე ომისთვის, გააკეთონ 1000 რაღაცა გასაკეთებელი, ხო? აქ უკრაინამ გვანახა აი შეცდომები, რაც უკრაინას ჰქონდა, ძალიან ბევრი შეცდომა ჰქონდა. იცოდე რომ ომი დაიწყებოდა და არავინ ომისთვის არ ემზადებოდა, ხო გეზით?
იგივე არის საქართველოსი, თუნდა დაიწყოთ მზადება რაღაცების, ჩვენ თუ ომი არ გვინდა, უნდა დაიწყოთ რეზერვის მომზადება, უნდა დაიწყოთ 1000 რაღაცა არის გასაკეთებელი, რომლის გარეშეც ზარცული არის. Არავინ არ აკითხოს რომ ჩაებას ომში, არავინ არ აკითხოს რომ რაღაცა ისეთი მოძრაობები გავაკეთოს, მაგრამ გავაკეთოთ ის რაც აუცილებელია მზადებისთვის და იდეოლოგიურად უნდა მოემზადოთ, ხალხი უნდა მოამზადოთ. Nu, gwaqs a ezeti pozitsia, a ezeti rogor aris kartulat esve dachmorebis pozitsia. Kartveli khalki aris vaskatsi khalki. Amitom tven unda vimushaot imaze, ro Da vingvachmorebs ukatsavat. Modi sheukherkhuli ekha chven, chven kho vart am kveqanashi da ekhla. Tu chven azrs gamovtkvamt da chven daushvat vemkhrobit imas ro omshi abnachavertot es dachmorebis დაჩმორებას ნიშნავს, იმიტომ რომ ეს თვითონ იმ ქართველი შეურაცხყოფა, რომელიც ქართველიც ფიქრობს, რომ მაქსიმალურად პოლიტიკურად, დიპლომატიურად, იმიტომ რომ ჩვენ ამას ეხა თქვენთან თქვენ ბევრ დროს არ წაგართმევთ, ეხა ვიცი სადაც იმყოფებით და ამას მე განგადაცემაში განვარცხობ, მაგრამ მე ჩემთვის უხერხულია და შეურაცხყოფელია, რომ იმ მე თუ თვლი რომ საქართველოს ხელისუფლება მაქსიმალურად იყენებს დიპლომატიურ გზას, ეს არის დაჩმორება და დაჩმორებული და ჩმორ რაღაცა ესეთი პოზიციის მე ძალიან კარგად გესვით, მე რაზეც იმასვები. ის არ ამგონია რომ მე არ ვერ დავიჯერებ იმას რომ აქ ჩვენ ჩმორები ვიყოთ და ვინმეს ომის გვეშინოდეს და რაღაცა, მაგრამ სანამ იქნება თავის აცილების საშუალება, ეს დაჩმორება არ არის. მე მგონია ესეა და სწორი და თქვენი ბრძოლა სუნარეონობის და სულისკვეთების გასაგებია და ეს ყველა ქართველში უნდა იყოს ყოველთვის და არის კიდევაც, მე მგონია. რაც საქართველოს თავრობა ეწევა დღეს, აი ეს არის ზუსტად მიმართული, აი ეს არის ზუსტად მიმართული იმისკენ, რომ ჩვენი ახალგაზრდა თაობა არიდოს და დააჩმოროს იმ იმითი, რომ აი ომი წარმოადგენდება, ჩვენ ამყელა იმპერიას ვერ დაუპირისპირდებ, გამოდიან პოლიტიკოსები იძახიან, საერთოდ ომი იქნება 2 საათიანი, დაჩმორება აბა რა არის? იმის მაგეთ რომ ამაღლოს სულისკვეთება, ამაღლონ ეს საომარი, აი ეს შემართება, დაიწყონ უკვე მზადება, დაიწყონ რაც არის აი წინა ისინი, ხო, რეზერვი ყავს, არა ყავს, იგივე აი აქ გამოირკვა, ხო, ამაში ჩახედული ვარ, თავშესაფრები სადა როგორ არ გვაქვს, ამხელა ქვეყანა და ამათ არ აქვს ეს ყველაფერი მოწესრიგებული და ჩვენ საერთოდ არ გვაქვს ეს მოწესრიგებული. ამაზე უნდა დაიწყოთ, დაუძახოთ ეს ის რა ქვია სპეციალისტებს, სამხედრო სპეციალისტებს ჩავაყენოთ, რაღაცა კომისია გავაკეთოთ, რაღაცა პრეზიდენტთან არსებული რა ის გავაკეთოთ, უშიშროების საბჭო, რომელიც დაიწყებს ამაზე ფიქს, ამ შემთხვევაში რა ვშვებით, იმ შემთხვევაში რა ვშვებით. აი ეს არის იმის მაგალითად, რომ ვილაპარაკოთ ომი მაინც არ გამოგვივა, ჩვენ მაინც წავაგებთ, ჩვენ არაფერი, აი ეს მესმის, მეტი არაფერი არ მისმის. თუ სხვა რაღაცა კიდე საუბრობს ვიღაცა, მივესალმები და ძალიან მაგარია, მაგრამ მე რაც მესმის, მესმის ის, რომ ჩვენ მაინც წავაგებთ, მაინც არაფერი არ გამოგვივა, ერთი გამოვიდა საერთოდ 2 საათიც არ იქნება ბრძოლა, ვაი შენ პატრონ, თუ ესე ფიქრობს ვიღაცა რომ 2 საათიც არ იქნება. ო, ჩვენ რო ის დახმარება ქონოდა 2008-ში, საერთოდ როგორ დამთავრდებოდა ეს არავინ არ იცის. მოგეუბნებით. ვაი ჩვენ რო ის ქონოდა, რა ქვია, ის რაღაც დღეს უკრაინას აწვდიან შეიარაღებას. მე საერთოდ არ ვაუბრობ 92-ში რაც იყო აფხაზეთში. ამიტომ დამერწმუნეთ, რომ ჩვენ თუ დავიწყებთ სწორად მუშაობაში, ძალიან ბევრი სამხედრო არის დღეს სპეციალისტი დაუსაქმებელი. თუ იმათ დავეკითხებით, თუ დავიწყებთ რეზერვთან მუშაობას, თუ დავიწყებთ აი ამ პირიქით აგორებას იმ ტალღის, რომ ქართველები ვინა ვარ და რა შეგვიძლია, ო აი რასაც უყურებ ამ ბიჭებს, ამ შემართებას რასაც უყურებ, მოგეუბნებით, დღეს არის ძალიან კარგი სიტუაცია. დავიწყოთ მუშაობა, დავიწყოთ ამ იმას, დაინახოს ჩვენმა მტერმა, რომ ესე მას ესე ადვილი დღეს რაღაც უყურებს რუსეთი, ხო? იფიქრებს ახლა ესე შეული. რუსეთმა უნდა დაინახოს, რომ მას აქ ჩვენ კომპეტივით არ შევერგებით. ამას თუ დაინახავს ჩვენი მტერი, რუსეთი იქნება თუ ვიცი იქნება, ხო? კი 1000-ჯერ დაფიქრდება. რუსეთმა იმიტომ დაიწყო უკრაინაში ბრძოლა, რომ ინფორმაცია ქონდა ისეთი, რომ უკრაინას გადაყლაპავდა 3 დღეს. უბრალოდ ეს ინფორმაცია არ გაუმართლდა, კიდე კარგი. იგივე ინფორმაცია აქვს ახლა საქართველოსზე. ჩვენ პირიქით უნდა ვანახოთ ჩვენ წერს, რომ ჩვენ არ შევერგებით თქვენ კამპეტად.
ჩვენ ვართ რო ბოლის უნდა იყოს კომპეტენტ რო საქართველო არ შეერგება ჩვენ საქართველოს ქართულმა ჯარმა და ჩვენმა ბიჭებმა არაერთხელ დაუმტკიცა რუსეთს და არც რუსეთს შეეპარება ვინმე ეჭვირო ქართველი ჯარი დაოვისა რა ქვია მუხლე დაჩოქილი ვინმე ვინმეს დაუდგება და ეს რუსეთშიც კარგად იციან და ჩვენ დაუმტკიცებული ბევრჯერ გვაქვს ხელისუფლება ქართული ხელისუფლება არ დაუდგება და წინააღმდეგობას არ გაუწევს. აი ესა მთელი უბედურება. ამიტომ არის გავაკეთოთ ის, რომ რუსეთმა დაინახოს, რომ ჩვენ ვართ ძლიერი, ვართ მოტივირებული და მზად ვართ ომისთვის. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ომი დავიწყოთ. ჩვენ ვართ მზად ომისთვის. დავიწყოთ შეიარაღება, დავიწყოთ ის რა არ ვიცი, მე მართლა არ ვიცი ახლა შეიარაღებ ძალებში დიდი ხანი ვიყავი, მაგრამ დღესაც მართლა არ აქვს ინფორმაციას რა დონეზე ვართ და რა გვაკლია შეიარაღებაზე და აი ამას ვიღაცა თუ სწავლობს, აი ამ უკრაინის გამოცდილებას თუ სწავლობს ვიღაცა, აი ამ ბრძოლის ტაქტიკას, აი ამ შეიარაღებას, როგორ უპირისპირდება უკრაინული არმია რუსეთს, აი ამას თუ სწავლობს ვიღაცა, ჩვენი შეიარაღებული ძალებიდან თუ არის ვიღაცა ექსპერტები ჩამოსული და აი ამ ყველაფერს თუ სწავლობენ, ამაშიც ეჭვი მეპარება. მოგესმით, აი ეს ყველაფერი კომპლექსია გასაკეთებელი, თორემ მე იმას კი არ ვამბობ, რომ რაღაცა ისა ვიღაცას დაუპირისპირდეთ და ხელისუფლება უნდა გადავაყენოთ და რევოლუცია მოახდინოთ. კაცო, იყვნე რაც უნდა ის გააკეთოთ. გინდა კორუფცია და გინდა ფული აკეთონ, მაგრამ ქვეყნის ინტერესები დააყენონ უფრო მაღლა, ვიდრე პირადი ინტერესები. ეს არის და ერთიანი რაღაც საქმეებზე ვიცხობოთ, ვიკამათოთ, მაგრამ რაღაც საქმეებზე შევჯერდეთ, დავჯე და ვისაუბროთ, რომ აი აქ რა ხდება. რატო უგებს უკრაინა, რაში და რაშია სუსტი, რაშია მაგარი. აი ეს განიხილოთ, აი შეისწავლოთ. მეტი არაფერი არ მინდა. მადლობა ბატონ კახა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მათ როგორც ბატონი დათოლორი ამბობდა, მართლაც ახლა უმში ხართ თქვენ ოკუპანტის წინააღმდეგ და ასე ვთქვათ, გისურვებთ წარმატებებს და გისურვებთ მშვიდობას პირველ რიგში. კახა ბასილია, ქართული ლეგიონის სპორტული დეპარტამენტის ხელმძღვანელი გვერდებოდა კიევიდან. ბატონ დავით, რეკლამაზე გავიდე და რეკლამის შემდეგ უკვე მე და თქვენ გავაკეთებთ ანალიზს. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ თქვენ უსმენ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად, უსმენთ FM 92.3-ზე და უყურებთ ტელეკომპანია Georgian Times-ის ეთერში. ჩვენ გქონდა ჩართვა კიევიდან ქართული რეგიონის სპორტული განყოფილების ხელმძღვანელი ჩაგვერთვა, ხოლო სტუდიაში წარმოდგენილი ყავს ბატონი დავით ლორია, უფლებადამცველი. ბატონ დავით, ბატონ მინდა კითხო, თქვენ განსხვავებული პოზიცია გაქვთ საკმაოდ ისეთი კრიტიკული უკრაინის ხელისუფლების მისამართი, მაგრამ ფაქტი არის, რომ დღის წესრიგში დადგა და მართლაც ახლა, როდესაც ომია ქვეყანაში, ერთგვარად რა დაჟინება ასეთი, რომ აი თუნდაც მე ვფიქრობ, აი ესეთი ლოგიკური კითხვა გამიჩნდა, რომ თუკი მოწადინებული ხარო გაარკვიო, მე მესმის შეიძლება მართლაც იყოს ძალიან რთულია ბრალდების შემდეგ პირისპირ საუბარი, მაგრამ შვენიერი მომენტი იყო ვთქვათ ხელისუფლების გარკვეული პირებისთვის, რომ წასულიყვნენ და უკვე შანსი მისცემოდათ, რომ არა გავლენის აგენტების და ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის, როგორ ბრალდებებსაც ისინი უყენებდნენ, ბენ ინფორმაციულ ვაკუუმში იყოს ოფიციოზი უკრაინის, არამედ თვითონ ჩავიდნენ, თვითონ დაელაპარაკონ, თვითონ დაარწმუნონ და კიევმაც გამოაქვეყნა ოფიციალურად, რომ ჰუმანიტარულ ტვირთებში ერთ-ერთი პირველები ვართ, ხო? აი აქ ჩნდება კითხვები, გესმით? და ამიტომ უჩნდება ძალიან ბევრს დასავლელ პარტნიორებს, ხა ევროპარლამენტარებიც ხო ნაციონალები არ არიან, ბატონ დავით. კახას მე მინდოდა კახასთან დისკუსიაში შევსულიყავი, მაგრამ ხა პრინციპში შეხვედით რამაც, როგორადაც ტექნიკურად მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ეხა ადამიანს, როდესაც ეხა ომში იმყოფება და ესედაც დაძაბული აქვს ადამიანებს ნერვები, ეხლა აქედან კიდევ კამათი და კიდევ რაღაცა იქ ესეთი განწყობის შექმნა, რომ რაღაცა და ამისგან თავი შევიკავე. მე კახას ვეტყოდი, რომ კახა არის ქართველი სამხედრო ადამიანი, როგორიც უნდა იყოს ჯარისკაცი საქართველოსი. მათ უნდა, ისინი მათ შეუძლებელია ჯარისკაცის ხედვა და ჯარისკაცის საბრძოლო სულისკვეთება სხვაგვარი იყოს და ისინი დაუშვათ იმას ფიქრობდნენ, რომ აი ჩვენ
ვერც რუსებს მოუგებთ, ვერც ვერავის ვერ მოუგებთ. Ეს არ არის ჯარისკაცის პოზიცია. ჯარისკაცის პოზიცია არის ზუსტად ის, რასაც კახა აჟღერებდა. ჩვენ ძალიან დიდ წინააღმდეგობას გაუწევთ ნებისმიერ ქვეყანას საბრძოლო მოქმედებებში, საბრძოლო ომში. Მაგრამ ამიტომ არის, რომ ქვეყანას უნდა მართავდეს დიპლომატი და ქვეყანას უნდა მართავდეს ცოტა დაღვინებული, გაწონასწორებული ადამიანი. Სადო, რას გულისხმობ? Იმიტომ რომ აი ესეთი შემართებული უკრაინაში? Არა, საქართველოს გულისხმობ. Აი ესეთი ვაჟკაცი ხალხი არ უნდა შეწიროს დაუშვათ იქ, სადაც შეიძლება გამოსავლის პოვნას და განმარტავ და დავაკონკრეტებ. Როდესაც ძალებს შორის არის დაპირისპირება და იქ არის ძალიან დიდი განსხვავება, როდესაც არაპროპორციულია ძალები, ხო, იქ არ შეიძლება ესე ილაპარაკო, რომ აი საქართველო დაუშვათ დაჩმორდება, საქართველო დაჩმორებულია და განადგურდება. Არაფერი. იცით რა არის? Როდესაც მე პირადად ვინმე რო დაუშვათ გამომიწვიო რინგზე რა, ესეთი მაგალით რო ავიღოთ რინგზე, რო გამო ნებისმიერ სპორტსმენს, ნებისმიერ ჩემზე გაცილებიზე, თუ ეს ჩემ ღირსებას ეხება, თუ ეს ჩემ ქართველობას შეურაცხყოფს, ჩემს ადამიანობას შეურაცხყოფს, მე მასთან გავალ საბრძოლველად რინგზე. მაგრამ იცით რა არის? როდესაც მე იმ ადამიანის მოქნეული ხელი თქვენ შვილს მოხდება, ჩემ შვილს მოხდება და მტკივნეული იქნება ჩემს მეუღლეზე, ჩემ შობლებზე, თქვენ შვილებზე, ჩვენს ქვეყანაზე მთლიანად, მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ თავი ავარიდო აი ამ რინგზე გასასვლელად. აი ბატონო დავით, მე გეთანხმები, მაგრამ ჩვენი ისტორია ხო, მაგრამ ეხა ჩვენი ისტორია მაშინ აქამდე ვერ ვიქნებოდით. 14 წლის შემდეგ რატომ დაადგინა სეპარატისტების მხრიდან დამნაშავეები? აბა როდის უნდა და ამას ხო დრო ჭირდება? რამდენი დრო ჭირდება? 14 წელი ჭირდება? ეს კარგი. არა, კარგით არა. მე კიდევ შეგახსენებ. არა, კიჩა მაქვს და განავაფცეთ. თქვენ ეხა რას ამბობთ, იცით? ისტორიულად მაშინ ჩვენი мама, papa, იმიტომ რომ ზოგს შვილს უკრავდნენ და ზოგს ჯვარზე აკრავდნენ. ბრძოლები იყო, ეგა ძვირფასოს, მაშინ სხვა ბრძოლ, მაშინ არ იყო ესე თვითმფრინავები და ესე არ. თვითმფრინავები არ იყო, მაგრამ 100 კაცი გავიგმარა, 100 კაცი ნახევარ მილიონიანი. ჩვენზე შეგდარი რაინდებს ადარებ ტანკით წამოსული მას რა. ხო, მაგრამ მაშინ ტექნიკაც ჰქონდა, ზარბაზნებიც ჰქონდა, მაგრამ თბილისი არავის შაუბარებია, ხო? ზარბაზნები და სად ატომო ისა ბირთული იარაღები და თვითმფრინავები. გავიგე, მაგრამ პათოსი თვითონ ეხლა ცხრის, იცი თქვენ რას ამბობთ? ცხრის შიში, ისა გლის შიშით გავწყვიტოთ ცხვარი. მაგას ამბობ და ვის გაუწყვეტია ეხლა? ჩემი შვილი რო დაზიანდესო, ის რო დაზიანდესო, როდესაც ტერი შემოგესევა, უნდა იბრძოლო. Амас вин уარყოფს. როდესაც შემოგესო, მანამდე ყველა რესურსი თუ ამოწურე, ეს იბატო. ამას გეუნები. ხო, მაგრამ რუსებთან ეს ჭრის. აი რასაც თქვენ ამბობთ. ჭრის, ზატო ითხოვს ზელენსკი ბოლო ერთი თვის განმავლობაში პუტინთან შეხვედრას და განწარებული ითხოვს. კარგი, შეხვედრები ყოველ ორ დღეში ერთხელ ხდება პუტინისთან ახლა. პირისპირ შეხვედრას, პირისპირ შეხვედრას ითხოვს ზელენსკი პუტინთან იმ თემებთან დაკავშირებით, რომელ თემებიც თვითონ რუსეთს ჰქონდა წამოწეული ომის დაწყებამდე. ეს იყო უკრაინის ნეიტრალიტეტი და ლუგანსკის და შემახსენეკა. Რა არის ლუგანსკი და რა გინდა თქვა? ავტონომიური რესპუბლიკები, ავტონომიური დონეცკი და ხარკოვის მიმართულებას ამბობ თუ რას ამბობ? ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსის მინიჭებას ითხოვდა რუსეთი უკრაინის მხრიდან ლუგანსკზე და მეორე რეგიონზე დამავის და ხო, მოკლედ ამ ორ რეგიონზე ითხოვდა ავტონომიურ რესპუბლიკის მანამდე აღიარებული არ იყო რუსეთის მხრიდან როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები და იდგა მესამე საკითხი, ყირიმის საკითხი არის დღესაც გაურკვეველი, მაგრამ ამ სამი კონკრეტული საკითხიდან ორზე თანახმა, ისა ერთზე უკვე თანახმა არის, ეს რასაც ქვია უკრაინის ნეიტრალიტეტი. თუ ამის შესაძლებლობა არსებობდა, ხომ შეიძლებოდა ან ომის დაწყებამდე, ან ომის დაწყებიდან რამდენიმე დღის განმავლობაში, როდესაც ხედავ, რომ შენ ქვეყანაში ქალაქები იბომბება, შენ ქვეყანაში შენი ხალხი იხოცება, ხომ შეიძლებოდა ამ საკითხზე ისა პუტინთან, იცით რა არის? მე იმას არ ვამტკიცებ, რომ რუსეთი
Daușvat Putin, Putini, Zelenski, să șefte bode nertmanet, ganihilab de sakit, da, am stelobibit, Zelenski stelobibit, daușvat, dacă mola para kebepsi, ruseti, igibe, mokmedeba, zar gana horcel, dar asta rad gana horcel. Cargi, Janukovic, ma neutraliteti, chacera, roca iko, prezidenti, magram, mai sta, datga, tristesric, și hom, ruseti smir, irimis anexia, zupactebs gahsenev, ucrainis istorii, dan, atitlistin. Orieta s-a tot chmeci. Rod, manam de iho, chacerilis, hotașoris, roicodă. Ucrainis, Constituția și neutralitate, mag regiune, și magra mai încei, era ruseti. Mag regiune, și ar arila pare. Telianet ucrainis, ucrainis. Am, tu ești ucrainis, gadaluțom, da, tu rariș. Iți trebuie mai interesant. Arar, mi-e uhtebit cu neharas. Mi-e mai uhtebit. Istoriul, samartlianova, ucrainele, bisparis. Mati, geografiul, istoriul, teritoria. Istoria, calcul, avicot, istoriul, sakit, calcul, avicot, te mereșem de gadavide. Rașe este buda muhtarico ucrainesc, bod damasurule pamas. Rașe este buda muhtarico. Și it chiar uar dar ceniliko, it chiar uar gacheniliko. Cine ce mi-a crezut, cine nebismeri. Tânam ce mi tânam oazre. Adam e nebizgă. Romelis tem soplioși ar sebopsa. Seti halchi. Conda tu aram steluba ucrainesc prezidents. Rus Putin tan mola parakeps ar konda rom konoda da rom shekhvedroda da ganihilavne sakitkhebs gamovidoda gamovidoda zelenski ver shedga es mola parakeba ver davetankhme am konkretul tsamochrel sakitkhebs da ruseti itskhebs agresiv magram tu aris ara ar gakhlav dia khismen da ai khla shevekhebe meore natsils ra chekheba istorias 14 tslis tsin 2008 shi rodesats iqo agvistos Omi, hom, ce vi rabi gdzenit, vi stanet at viqabit, vinme dagvit gagverdit. Kho, mara mashina amkhela socialuri, ari tsnobden rusets ekhla. Ari da raisit kma ginda damit. Kma mida rom agaruda da utkden amitom. Iți trebuie ჩვენ ertchel hobiomet, ertchel ara berger viomet, art ertchel, ჩვენ satana do gwerchit, goma arme gwiria, dauchit hovultis marto, marto dauchit politicul asparezeți, rodesați, Eurosapcom, Migo, rezoluția, sadați, rusetis, esegim, hridan, da, es rezoluția e cu absoluturat miugebeli, es e cu nagavi, am nagavs, moat erines heli, saca mașini de sacatolos heli suplebaz, sacatolos heli suplebaz, izulebit moat erine tu, tavisi nebit moat eram rezoluția heli, pacti ari serti, a es documente ari samarțuinută pir da pir, keubnebit, da vamtki cebrom, es ariko, sacatolos este perci, romă de canuata bratom, ararat, meci ce hoțe vitru, da, vamtrui, da, vamtamse. Şehedet, nahedet, ha ramokta, chai cerar, Eurosabjur rezoluția și ori octombrie sa, esegi, sakartvelos. Atas, Wikipedia și nașteta amu kitra amu oribe bkharezi ai saubari tsa mere ratom ratom sakartvelos sakartvelos iqo chabmuli ak amazia laparaki chaeba kho chaeba ara chaeba kera sakartvelos es ari zalyan tsdari narativa eurosapcho verda adgina eurosapcho verda adgina mashin da tslebis gamlobashi verda adgina omi vin daiqo Omis დაწყების პასუხის გებლობა არ ეკისრება არცეთ მხარეს. Ეს არის ჰაგის სასამართლოს დასადგენი და ჩვენ ვერ ვადგენთ ამ ომის დაწყების ეს ერთი. Შე მეორე, საქართველოს ხელისუფლებამ ვერ უზრუნველყო მშვიდობიანი მოქალაქების დაცვა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან გამოყენებული ძალა შეფასდა როგორც დისპროპორციულ ძალად და საფრთხე შეუქმნას მშვიდობიანი მოქალაქეების უსაფრთხოებას. Გამოიყენა კასეტური ბომბები, რომელიც აკრძალულია ვენეცია ჰუმანიტარული სამართლის პრინციპებით. Ეს დოკუმენტი მივიღო იყო თუ არა საქართველოს წინააღმდეგ. ჩემთან ეთერში ხო როდესაც კითხე და როდესაც ომიაო და მე მესურიანო დიახ მეც გამოვიყენე ბომბსო ხო როდესაც დიახ ანუ ამ შემთხვევაში დიახაცო შესაძლოაო იყო საქართველოს მხრიდან გამოყენებული იარაღზე ალაპარაკი აქ არასწორი ინტერპრეტაცია ფაქტიურად რუსეთთან ერთად როგორ გამხდით ჰა გამამართლებელი დოკუმენტები დადო რომელი ისა და გამამართლებელი დოკუმენტები დადო ყველა აბსოლუტ ჰაგი სასამართლო არა ხო ხო აბა გისმენთ გისმენთ
გაბაგით, მოდი, გაბაგისმეთ. ჰაგის სასამართლოს გადაწყვეტილები დავიცი, ახლა ხელისუფლებაზე იმობს ოპოზიციაც და მე რა დოკუმენტსაც გავეცანი, იქაც ალსახა წერია, რომ რუსულმა მხარემ გენერალ ბორისოვის, ვინც მეთაურობდა, დაარღვია ადამიანის უფლებების საერთაშორისო ნორმები და ასევე 3-2 მაღალჩინოსანი და პირდაპირ გენოციდი მოუწყო იქ არსებულ ადამიანებს. არა, ხელისუფლებებზია ლაპარაკი. რუსეთის ხელისუფლებაზე. ხო, იმიტომ რომ გასაგებია, მაგრამ ისინი ასრულებენ. მხოლოდ და მხოლოდ ფორმალური. აქ არავითარი იურისდიქცია. არ მოქმედებს. ისტორია თუ დაამახინჯა ჰაგის სასამართლო, ბოლო განაჩენით მე არ ვამბობ ძველ ამბებს, ეხლა ამ წელიწადს სახელმწიფო არის ფორმალური. ქართული მხარე რა არის ფორმალობა? ფორმალობა არის დადგენილია უბრალოდ, რომ დამნაშავეა სამი ისა. აღარ გვინდა დებატი, მე და თქვენ ვერ შევთანხმდებით, იმიტომ რომ ეს არ არის ფორმალობა. ეხა ჰაგის ტრიბუნალი ფორმალობა როგორ არის ეხლა ისა დავით? მაშინ ამის გაგრძელება როგორ იქნება? აბა ვინ ვის ავალდებულებს იმ ადამიანის დაპატიმრებას? სახელმწიფო არა, ვის ქვია ეხლა ჰაგის ტრიბუნალი? ჩვენთვის რა არის თავარი? ვიღაცა ერთი ოსი ჩინოვნიკის დაპატიმრება თუ ჩვენი გამართლება? სახელმწიფო მაზე არ მოქმედებს ჰაგის სასამართლოს ისა დაგვი. ვინ არ არის? რომის სტატუსის მქონე სახელმწიფო არ არის, მე ხედავ იმისა, რომ მაგრამ ბატონო დავით, ჩვენთვის საერთაშორისო ასპარეზზე რუსეთის წინააღმდეგ არის ეს მთავარი გამარჯვება. რომ ჩვენ საერთაშორისო სასამართლო ადანაშაულებს ეს და ადანაშაულებს მეორე მხარეს. არა, ამ შემთხვევაში ჰაგის ტრიბუნალის ბოლო დასკვნაში მე წარმოგიდგენ სასამართლო დასკვნაში, როდესაც მიმდინარეობს ერთი კონკრეტული ერთ კონკრეტულ საკითხზე ხო არ იძიებს, არა? მოცული არის. ეხლა ვერ შევთანხმდები. არა, მე გეუბნები ვიდეულად როგორ არის. ჩვენ ამბობთ მარტო ამას, საქართველოს ხელისუფლება, ქართული ოცნება, ნაციონალური, ყველა პოლიტიკური სპექტრი მოწინააღმდეგე, არა მოწინააღმდეგე, საქართველოს პრეზიდენტი ზეიმობს ჰაგის ტრიბუნალში ჩვენ გამარჯვებას. რა რომელზე გამარჯვებას? ჩვენ არ ზეიმობთ. გამოიკვეთა კონკრეტული პირების დანაშაული. კარგი. რომელზეც კანონი არ მოქმედებს. აღარ გვინდა ამ თემაში ერთი წუთი შეთანხმებაში ვერ მოიყვანს, ვერ თააგადა, ვერ საქართველოს ვერ მოიყვანს კანონს შესაბამისობაში და ვერ დააპატიმრებს ბატონო დავით კონკრეტულ პირებს. რა არის გამარჯობა? მე ეს არის ფორმალური, ეს არის ფორმალურობა და დადგინდა ჰაგის ტრიბუნალის განცხადება, რომლის თანახმადაც ქართული მხარე სეპარატისტულ ცხინვალთან და რუსეთთან მიმართებაში კონკრეტულად სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით ცნო საერთაშორისო სასამართლომ დავასრულებ გამარჯვებულად. თქვენ ამბობთ, რომ არ არისო და ეს ფორმალობაო, ქართული დავასრულებ, ქართული ოცნება, ყველა პოლიტიკური სპექტრი, ოპოზიცია თუ პოზიცია, საქართველოს პრეზიდენტიდან დაწყებული ირაკლი ყობახიძე და ირაკლი ღარიბაშვილი და თეა წულუკიანი დასრულებული, არ ვეხები ოპოზიცია სპეციალურად, ამბობს, რომ ეს არის ქართული სახელმწიფოს გამარჯვება, ხა ამის რევიზიას ნუ დავიწყებთ გადაცემაში. კონკრეტულ საკითხში გამოვლინდნენ კონკრეტული მუხლით, გამოვლინდნენ დამნაშავეები. ეს იმდენად სენსიტიური თემაა, რა ხარ? გამოვლინდნენ კონკრეტული დამნაშავეები, სამი კონკრეტული პიროვნება 14 წლის შემდეგ. ეს დღევანდელი სიტუაცია რო არ შექმნილიყო და დღევანდელი ვითარება და დღევანდელი მოცემულობა რო არ ყოფილიყო რუსეთ-უკრაინას შორის, ესეც არ დადგინდებოდა კიდევ დიდხანს, იმიტომ რომ 14 წელი რა ვერ დადგინდა, რომ ისა რა ქვია, სეპარატისტების მხრიდან ადამიანების წამებას და უფლებების შელახვას და ღირსების შელახვას ქონდა ადგილი. 14 წლის 14 წელიწადი ვერ დაადგინეს და ეხლა დაადგინეს. და მე მეორე კაბატონმა თეა წულუკიანმა მიაწოდა, როგორც არა, ხო უნდა გკითხოთ, თქვენ ხო სვამთ კითხვას 14 წელიო რატო არ იყო? როგორც ხელისუფლებამ განაცხადა, კაბატონმა თეა წულუკიანმა იუსტიციის მინისტრობის დროს შესაბამისი დოკუმენტაცია გამამყარებელი საერთაშორისო სამართლისთვის აუცილებელი მიაწოდა და ამიტომ დადგა უფრო მოგვიანებითო. კაბატონო ეკა, ეხა გასაგებია რომ დაუშვათ თეა წულუკიანმა და თელმა საქართველოს ხელისუფლება მეტი მტკიცებულებები წარადგინეს და მეტი არგუმენტები წარადგინეს ჰაგის სასამართლოში. ეს გასაგებია, მაგრამ საკმარისი მტკიცებულებები მათ ჰქონდათ იმისათვის, რომ დამნაშავე პირები დაედგინათ. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ფორმალურობა. მათზე კანონის აღსრულება არ ხდება, იმიტომ რომ ჰაგის სასამართლოს დადგენილება, ვერდიქტი გადაეცემა კონკრეტულ ქვეყანას, რომელ ქვეყანაშიც იმყოფებიან და არიან ის დამნაშავეები და იმ კონკრეტული ქვეყნის პროკურატურამ
Unda დააკისროს პასუხისგებლობა კონკრეტულად. Თქვენ გახარებული ხართ მასეც რო იყოს? Მე გახარებული, მე ვარ გულნატკენი, იმიტომ რომ საქართველოს ყოველთვის რჩება მარტო. Საქართველოს მეგობარი არ აყავს. ჯერ ერთი ვამბობ რომ როდესაც ერთ მხარესაც ამტყუნებენ და მეორე მხარესაც ამტყუნებენ იმას კონკრეტულ საკითხში, მეორეს მეორე კონკრეტულ საკითხში, ეს არ არის ქვეყნის გამარჯვება. Რო რა არის ქვეყნის გამარჯვება, რომ ისა რა ქვია რუსეთმა რო დაიწყო, მე ამას რო ვერ ადგენს თელი ევროსაბჭო? Amas am bop, მეც კი არაფერს ვერ ვნებ. Რუსეთმა დაიწყო ომი. Კარგით, ბატონო. ვისაც აბა ერთი დოკუმენტი მიყარეთ, რას ვაპარაკებთ? Თქვენ ამბობთ, რომ საქართველომ დაიწყო ომი? საქართველომ კი არ დაიწყო ომი. Მე გული მწყვება იმაზე, რომ ევროსაბჭო, ევროკავშირმა სტრასბურგის სასამართლომ ვერ დაადგინა ომი ვინმე. ეს დასრულებამდე და ხა აი თქვენ უსაგნო. Მე უსაგნო არა, პირიქით ძალიან საკი. 2010 წლის აპრილში ხელი მოეწერა შეთანხმებას, რომლითაც რუსეთის შავი ზღვის ფლოტს გაუგრძელდა სევასტოპოლში ბაზირების ვადა 25 წლით. დიახ. ბუნებრივ აირზე 30%-იანი ფასდაკლების სანაცვლოდ. 2010 წლის მაისში იანუკოვიჩი დათანხმდა რუსული გასპრომისა და უკრაინული ნაფტოგაზის ნაწილობრივ შერწყმას. 2010 წლის ივნისში უკრაინის რადამ ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიის დოკუმენტში მიზნებიდან ამოიღო ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ნატოს წევრობა. დააკვირდით? 2013 წლის აგვისტოში რუსეთმა პრაქტიკულად სრულად დაბლოკა უკრაინული იმპორტი ევროკავშირისკენ სწრაფვის გამო. უკრაინისთვის დაწესებული სავაჭრო შეზღუდვები იყო გამაფრთხილებელი სიგნალი მიმართული ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის სუიციდური ნაბიჯისკენ. პუტინის უფროსი ეკონომიკური მრჩეველი სერგეი გლაზევი: იანუკოვიჩის მმართველობის დროს უკრაინა, როგორც იტყვა რუსეთს, ბოლომდე ყველა მიმართულებით გაუწვა, მაგრამ 2014 წელს კრემლის მაინც შევიდა ყირიმში. დროს ყირიმი იყო უკრაინის ტერიტორია. იურდიულად და დეუროდაც და დეფაქტოდაც. ეხლა თქვენ დამის ისეთი რაღაცები მე შვიდი შეკითხვა დამისვით, მაგრამ ეხლა ამაზე 30 წამი გვაქვს და როგორ გიპასუხოთ? ეხლა დავიწყო და შვიდი არა, ანუ აზრი აქვს, კითხვა არის ერთი. რუსეთთან აზრი აქვს. შეიძლება რაღაცა იქ ძალიან ბევრი პრეტენზები ყოფილიყო, მაგრამ უკრაინა იყო ერთიანი, ტერიტორია ჰქონდა მთლიანი და ისა ჰქონდა დიპლომატიური ურთიერთობა დასავლეთთანაც და რუსეთთანაც. Რა არის აქ ახლა ისა რა ქვია? Შეიძლება საუკეთესო სიტუაცია უკრაინას მაშინ არ ქონდა გასაგებია, მესმის რომ არ ქონდა იდეალური პოლიტიკური, მაგრამ დღეს რო უარესია ხო ამას, ახლა ფაქტი ხო ჯიუტია რა? ეს მდგომარეობა ჯობია ნახევარი უკრაინა რო დანგრეულია? როდესაც არჩევანი გაქვს ნორმალურობასაც და ნორმალურობასა და კატასტროფას შორის ნორმალურობა უნდა ერჩიო. იდეალურობა მესმის რომ სასურველია, მაგრამ როდესაც გეოპოლიტიკურად ისა გეოგრაფიულად ყველანაირად რომ არ გაძლევს ამას იმის საშუალება და ვერავის ვერ აძლევს იმის საშუალებას, რომ რუსეთთან ისეთი პოლიტიკა კონდეს მთელ მსოფლიოს როგორც მათ უნდათ, ბოდიში, მაგრამ ეხა ეს ფუფუნება არ აქვს და რომელიც კონდათ ეს უნდა გამოეყენებინა. ძნელია თავი ისა ძნელია გაართვა ყველაფერს, იმიტომ რომ ყველაფერს ეხლა რასაც საქართველოს ხელისუფლება აკეთებს და დაჩმორებას ეძახიან და ეხა ესე თუ შეაფასებ ეხლა იანუკოვიჩის პერიოდს და იანუკოვიჩის მმართველობას, რომ ჩმორი ის იყო პრეზიდენტი, მაშინ აგერ ბატონო ვაშკაცი და გმირი ზელენსკი გააკეთა აფერი ისა რა ქვია დღევანდელი ისა, მაშინ იყოს გმირი და იმ ბავშვების ოდვა იმ პუტისაც დუადებს, იმ ზელენსკისაც ადებს, რომ ვერაფერი დღეს რო ეხვეწება რუსეთ შეხვედრას, აი ამის მეათედი რო ბავშვების ოდვა ადებს ზელენსკის, ესე ხალხი არ გამოიყვანა რა? ხალხი არ გამოიყვანა ომიდან ორი კვირა გამოიყვანა. ხომ არა დერეფნები გვიან გაუხსნეს? აი ხლა გუშინ რომ დერეფნები ორი კვირით ადრე ეკა ბატონო ეკა მას იყო მობილიზებული, ხო? ხო, მას ვერ ვაჭარბებ და მე გამოდის რომ ეთერში მე გეჩხუბებით, უბრალოდ ძალიან ყვირით და მე ვეღარ ვაჭარბებ. კი კი, თქვენ უფრო ვაჭარბებთ. ხო და უბრალოდ რა მაინტერესებს? უკრაინის სამხედრო ძალები ორი და ორი დაბრუნდა 15 დღის განმავლობაში მობილიზებული იყვნენ. ამ 15 დღის განმავლობაში მაქსიმალურად შეიძლებოდა აღმოსავლეთ უკრაინიდან ბავშვები და მოხუცებულები გამოეყვანათ. მაგრამ არ გააკეთეს, იმიტომ არ გააკეთეს, რომ რუსეთს ამით გაუადვილდებოდა
ის არ აქვს საბრძოლო მოქმედებები. Მე მესმის იქ ხომ არა ბუჩაში და იმაში დერეფნები რომ აინც დაბომბა რუსეთმა. ქართველს კლავდა და თავებს აჭრიდა და აუპატიურებდნენ და ახლა რუსეთის ჯარში რომ ესეთი ადამიანები გამოერევა ესეთი რომ როგორც უკრაინის ჯარში არიან ახლა ფაშისტი ადამიანები და უაზრო ადამიანები და ისა ცხოველი ადამიანები ახლა ყველა ქვეყანას ყავდა ყველა ქვეყნის სამხედროებში არიან ახლა ამაზე ვინ დაობს და ვინ ვის ეკამათება მაგრამ ახლა ის რომ ფართო მასშტაბიან ახლა გუშინ დღეს გააკეთა ზელენსკიმ რომ ორი კვირის განმავლობაში რუსეთი ფართო მასშტაბიან ომს განახორციელებს უკრაინის წინააღმდეგ თვითონ ამბობს რომ ფართო მასშტაბიანი ომი არ ყოფილა რუსეთის წინააღმდეგ და ახლა ფართო მასშტაბიანი ომი სხვა მაგრამ კი ბატონო დავით შემდეგაც შეიძლება ამ თემებზე საუბარი მედია ეს ომი მალე დასრულდება მაგრამ რა შეეხება ჰაგის ტრიბუნალთან დაკავშირებით ეს არის ჩვენი დიდი გამარჯვება და ამის გაუფასიურება არ არის კი ბატონო კონკრეტულ საკითხში ჩვენ დამეთახმეთ მე გარგედავები არ მეთახმებოდი და ამიტომ იყო ჩვენ შორის დისკუსია არა გამოვლინდნენ კონკრეტული დამნაშავეები სამი ადამიანი ძალიან დიდი მადლობა ისეთ თემას ახებოდა რომ ბუნებრივი აქ ემოციაც და ბუნებრივი არის რომ ასთა სხვადასხვაობა როგორც წესი იწვევს ხოლმე რაც მთავარია ბატონო დაჩვენებიანად დასრულდა ჩვენი ოპონენტება არ ყავს ოპონენტი და ამიტომ მევალდებული ვარ გაგიწიოთ ოპონირება ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო ეთერი ჰქონდა ეთერში იყო გადაცემა დრული დიალოგი სტუდიაში წარმოდგენილი იყო უფლებადამცველი დავით ლორია მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ მომავალ შეხვედრამდე თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.